დაზარალებულს ჰქონდეს ნდობა ამ პროცესის მიმართ, მან ხელისუფლებას მისცა ეს დრო და მისთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სწორი განმარტებები, რა ეტაპზეა პროცესი, თუ რამე ვერ მოესწრება ამ დრომდე, რატომ ვერ ესწრება და რასთან გვაქვს საქმე. ხა დღეს ეს ახალი დაკავება ეთერში შემოსვლამდე ცოტა ხნით ადრე გავიგეთ, არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს. სავარაუდოდ მედიაში შეიძლება ვრცელდებოდეს ინფორმაცია, რომ ეს გვარი მანამდეც სხვა საქმესთან დაკავშირებით გაჟღერებულა, თუმცა ამას გადამოწმება ჭირდება. კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, ხორავას ქუჩაზე მომხდარი შემთხვევა არ არის იზოლირებული, ამაზე ბატონიზაზაც საუბრობდა, რომ ძალიან მაღალია რისკი იმისა, რომ არასრულ წლამში, მათ შორის ამ საქმესთან დაკავშირებულ მოზარდებში, ქონდეს რეციდივი რაღაცნაირად ამ ძალადობრივ ქმედებს, სწორედ იმის გამო, რომ ვერც ოჯახმა, ვერც მეგობრებმა სამართალი ამ საქმეში ვერ დაინახეს. ეს არის ძალიან საყურადღებო და სამწუხაროდ ამაზე მეფიქრობ, ბოლო დღეებში არავინ საკმარის ყურადღებას არ ვამახვილებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ვიმუშაოთ იმისთვის, რომ არანაირი გაგრძელება ძალადობრივი ამ ფაქტს არ ქონდეს და სახელმწიფო მოახერხოს, რომ მართლმსაჯულების სისტემის ფარგლებში ოჯახმა, დაზარალებულებმა და მეგობრებმა დაინახონ სამართლიანობის აღდგენა. ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც არ ველოდებოდით, ჩემთვის ეს არის ყველაზე მძიმე ამ საქმეში, ხომ არავინ არ ელოდებოდა, რომ ეს საქმე გამოაჩენდა რამდენად, ასე ვთქვათ, მკვდარია მართლმსაჯულების სისტემა. სადაც არ ველოდებოდით, იქ გასკდა ყველაზე დიდი ამბავი. ხა როცა ესეთი ამბავი ხდება, ხო ყველა ფიქრობთ, ჩვენ რო ვიყოთ, ჩვენი ოჯახის წევრები რო ვიყოთ, რას ვიზამდით? წარმოიდგინეთ, ხა როცა დემურსტურუა სახელმწიფოს დაეჯახა მართლა, ამ კვირიკაშვილი, რომელმაც თვითმკლობი დაამთავრა სიცოცხლე და პოლიციას ადანაშაულებს მისი ოჯახი, მაჩალიკაშვილი, ზვიად რატიანი, ანუ ის ხალხი სიმძიმით არც ერთ საქმეს ერთმანეთს არ ვადარებ, გასაგებია. ეს ხალხი მართლა პირდაპირ სახელმწიფოს წარმომადგენლებს დაეჯახნენ. როცა ამ საქმეში, თითქოს მარტივ საქმეში იმგაგებით, რომ უშუალო მონაწილეობა სამართალდამცავი სისტემის ამ ფაქტში არ იკვეთებოდა, აქაც კი, როცა დაზარალებული ვერ პოულობს სამართალს, რისი იმედი უნდა გქონდეს უფრო მძიმე და პოლიტიკურად უფრო სენსიტიურ საქმეებში, ხომ? ამიტომ მე მგონია, რომ რა თქმა უნდა, პირველი ემოცია იყო ზაზა სარალიძის მხარდაჭერა იმ დღეებში, თუმცა იქ ადამიანები თავისი კონკრეტული ტრაგედიებით და თავისი უსამართლობებით გამოდიოდნენ და ამაზე ლაპარაკობდნენ, ხომ? ამიტომ ამბობ, დღეს როცა იუსტიციის მინისტრის გადადგომის საკითხი ისმის, ის რომ აი ვისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა კონკრეტულად ვისაუბრეთ? ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმაზე, რომ სამართლებრივი რეაგირება ამ საქმეზე არის პირველადი მოთხოვნა და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ზაზა სარალიძეს უნდა გაეცეს პასუხი და მან უნდა ნახოს სამართალი, თუმცა პოლიტიკური სისტემისთვის, სამართლებრივი სახელმწიფოსთვის, მხოლოდ ლოკალურად ეს ერთი შემთხვევა, რა თქმა უნდა, არ ვერ იქნება საზომი. აქ ჩვენ გვჭირდება ძალიან მაღალი პოლიტიკური პასუხისმგებლობის გამოჩენა. ამ ნაწილში ჩვენ ვამბობთ, რომ მეხუთე მთავარი პროკურორი იცვლება ამ ხელისუფლების პირობებში და გვახსოვს ყველა წინა მთავარი პროკურორი, როგორ ამთავრებდა თავის საქმიანობას, ხომ? ყველა ამ პროკურორის ნომინირება მოხდა მოქმედი იუსტიციის მინისტრის მხრიდან. გადავდოთ ეს ამბავი. სასამართლო სისტემა, რა ხდება სასამართლოში, ხომ? ჩემთვის მართლა გაუგებარია. რანაირად შეიძლება იმ უწყებებს, რომლებიც არიან პასუხისმგებლობა? რომელზეც პასუხისმგებლობა ქონდა იუსტიციის სამინისტროს? ამ უწყებების რეფორმირებაზე, დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნაზე პასუხისმგებლობა ქონდა იუსტიციის სამინისტროს? სტრასბურგში მოსამართლეების ნომინირებაზე ქონდა პასუხისმგებლობა სამინისტროს და ნახეთ რა პროცესი შექმნა სამინისტრომ. სასამართლო რეფორმა, სამი ტალღი, ეგრეთ წოდებული სამი ტალღის მიუხედავად, ხედავთ, ვინ მართავს რეალურად სასამართლო სისტემას და რა გარიგებებთან გვაქვს საქმე, ხომ? ეს ხომ პოლიტიკური ტვირთია, რომელსაც იუსტიციის მინისტრი დღეს ატარებს და კიდევ მას უნდა მივცეთ ბერკეტი, რომ ახალი მთავარი პროკურორი დაასახელოს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პროცესს ვერ ექნება საზოგადოებრივი ნდობა და მხარდაჭერა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა კარგად ვიაზრებთ, რამდენად მნიშვნელოვანია სამოქალაქო სექტორი იყოს ჩართული და მხარს უჭერდეს მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესს, სანამ ჩვენ ვერ დავინახავთ ამ პროცესის ლეგიტიმობას, ამ პასუხისმგებლობას რა თქმა უნდა ვერ გავიზიარებთ. სოფო, ეხლა მაყურებელს მინდა მივაწოდო ინფორმაცია და თქვენს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია მე ეს ინფორმაცია, რომელიც პირველი